საქართველოს ყველაზე უხუცეს ქალბატონს დღეს 132 წელი შეუსრულდა. ანტისახვიჩავას იუბილეშვილებმა, შვილიშვილებმა და შვილთაშვილებმა მიულოცეს. წალენჯიხის რაიონის სოფელ საჩინოში მცხოვრები უხუცესი ქალბატონი გინესის რეკორდების წიგნშია შესული. 132 წლის ანტისახვიჩავას იუბილეშვილებმა და შვილთაშვილებმა მიულოცეს. საქართველოს უხუცესი ქალბატონი წალენჯიხის რაიონის სოფელ საჩინოში ცხოვრობს. ანტისახვიჩავა უკვე 3 თვეა დამოუკიდებლად ვერ გადაადგილდება. მეხსიერებასთან დაკავშირებით მას პრობლემები არ აქვს, თუმცა საუბარი უჭირს. მაგრამ მე თვამ რავალს დაგასწროთ ბედნიერად. ანტისახვიჩავას 3 შვილი, 10 შვილიშვილი და 25-ზე მეტი შვილთაშვილი ჰყავს. მისი უმცროსი შვილი 72 წლისაა. 132 დაამთავრა დღეს. ჩემთანაც და პენსიას 139 მეტი არაფერი არ აქვს. არც დახმარება, არც არაფერი. უხუცესი ქალბატონი წლების განმავლობაში ჩაის პლანტაციებსა და სიმინდის ყანებში მუშაობდა. ხვიჩავას 27-იანი წლების რეპრესიებით შეეხო და გარკვეული პერიოდის განმავლობაში გადასახლებაში იმყოფებოდა. იგია ჩემი რა ვიცი, თავის ხმოვანებაზე კარგად არის. 132 ის არის და კარგად გძლობდა, რა ვიცი. მე ვარაზუხებს, სამი ავანტყოფობა არაზუხებს და რა ვიცი. საქართველოს უხუცეს ქალბატონს იუბილე ადგილობრივი თვითმმართველობის წევრებმაც მიულოცეს. ყოველწელიწად მოვდივარ ჩვენ ბებოსთან. მოგვაქვს საჩუქრები, გამგეობა ფულად დახმარებას ყოველწელიწადს უწევს, როგორც ხანდაზმულ ქალბატონს. და დღესაც ამ მიზნით შევიკრიბეთ. 1880 წელს დაბადებული ანტისახვიჩავა 5 თაობას მოესწრო. მისი შულთაშვილის შვილი 1 წლისაა. ანტისახვიჩავა თავისი ასაკისთვის დამახასიათებელი ჯანმრთელობის მდგომარეობით გინესის რეკორდების წიგნშია შესული.